მოგესალმებით, წარმოგიდგენთ საკუთარ თავს. გახლავართ მეცნიერებათა და ხელოვნების ფაკულტეტის ასოცირებული პროფესორი ელენე თაბორიძე და გესაუბრებით საგანზე, რომელიც ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლებისათვის დღევანდელ სკოლაში მეტად საჭირო და აქტუალურია. ეს გახლავართ ქართული ლიტერატურის სწავლების მეთოდიკა. კურსი, რომელიც გულისხმობს პედაგოგიური საქმიანობის წარმართვის შესაძლებლობათა გაცნობას მათთვის, ვინც მომავალ თაობას მშობლიური ენა და ლიტერატურა უნდა შეასწავლოს. მე უნდა გაგაცნოთ ის მეთოდიკური არსენალი, მეთოდები, ხერხები და საშუალებები, რომლებიც აუცილებელია სკოლაში მასწავლებლის წარმატებული მუშაობისთვის. ეს მუშაობა კი მოგეხსენებათ ხანგრძლივი პროცესია, რამდენადაც დღევანდელი რეფორმირებული სკოლა სასწავლო პროცესს 12 წლიანს წარმოგვიდგენს და ქართული მშობლიური ენა და ლიტერატურა ისწავლება პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით 12 წლის მანძილზე. აქედან გამომდინარე, სრულად ცხადია, რომ მასწავლებლებისა და მოსწავლეების ურთიერთობა სხვადასხვა ეტაპზე, სკოლის სხვადასხვა საფეხურზე და სხვადასხვა კლასშიც კი განსხვავებული იქნება. სწორედ ამიტომ კურსის პირველი ნაწილი ეძღვნება ლიტერატურის სწავლების პროცესს დაწყებით სკოლის საფეხურზე. კურსის მეორე ნაწილში კი წარმოდგენილი იქნება ლიტერატურის სწავლების პრობლემები და მათი გადაჭრის გზები საბაზო და საშუალო სკოლაში. ეს კურსი თეორიულ-პრაქტიკული ხასიათისაა, რამდენადაც მიზნად ისახავს ქართული სწავლების პროცესის გაძღოლისთვის საჭირო არა მარტო მეთოდიკური საშუალებების შესახებ ინფორმაციის მიწოდება სტუდენტთათვის, არამედ საწყის სტადიაზე მათთვის პროფესიული უნარჩვევების განვითარებასაც. ამ ამბიციური მიზნის მისაღწევად სემინარებზე გაკვეთილების ვიდეო ჩანაწერების ჩვენებას, მათ დეტალურ ანალიზსა და შეფასებას, კონკრეტული მასალის საფუძველზე გაკვეთილის ჩატარების ინდივიდუალური გეგმების შედგენას და განხილვას სტუდენტთა მიერ. აქედან გამომდინარე, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ კურსის გავლის შემდეგ მსმენელები შეიძენენ ლიტერატურის გაკვეთილებზე მოსწავლეთა გასააქტიურებელი, სწავლების პროცესის ეფექტურად წარსამართავი, მოსწავლეთა ინდივიდუალური მონაცემების განმავითარებელი, ტრადიციული და ინოვაციური მეთოდებისა და ხერხების შესახებ ცოდნასაც და განვითარებელ პროფესიულ უნარჩვევებს, რომლებსაც გამოიყენებენ შემდგომში პედაგოგიური პრაქტიკის გავლისას. სწორი გამართული მეტყველების უნარიდან დაწყებული ახალი სამეცნიერო ინფორმაციის მოპოვებისა და გააზრების უნარ, საკუთარი პოზიციის ჩამოყალიბების, ტექსტის ახლებური ინტერპრეტაციის, სხვადასხვა დისციპლინების მონაცემთა შეჯერებისა და საკუთარი პროფესიული ამოცანების გადაჭრისთვის მათი გამოყენების უნარს, მომავალ კოლეგებთან ურთიერთობის, მსჯელობისა და კონსტრუქციული კამათის უნარს, გაიცნობიერებენ რეფორმირებულ სკოლაში საკუთარ როლსა და დანიშნულებას, როგორც უმნიშვნელოვანესი სასწავლო საგნის ათვისების პროცესის წარმმართველები. სინანულით მინდა აღვნიშნო, რომ აუდიტორიასთან ინტერაქციის არარსებობა ალბათ ამ ვიდეო ლექციებს გარკვეულ ხარვეზებს შეძენს, რამდენადაც ჩემი კურსი სტუდენტებთან მუდმივი დიალოგის რეჟიმზეა გათვლილი. ამის ნათელსაყოფად ეხლავე მინდა გაგაცნოთ ანკეტა, რომლის წარდგენითაც ვიწყებ ხოლმე ყოველ ახალ აუდიტორიასთან. როგორც ხედავთ, ეს ანკეტა 18 პუნქტს მოიცავს. როგორც წესი, სტუდენტებს კითხვებზე პასუხის გაცემა არ უჭირთ. ზოგჯერ ისინი ზედმეტად მარტივადაც ეჩვენებათ ხოლმე და ვერ ხედავენ მათ კავშირს ჩვენს მომავალ ერთობლივ საქმიანობასთან. მაგრამ ლექციების მიმდინარეობის კვალდაკვალ ვწმუნდებიან, რომ კითხვები სწორედ იმაზეა გათვლილი, რომ დადგინდეს მოცემულ ეტაპზე მომავალი საქმიანობისთვის მათი მზაობის დონე, რა ხარვეზებია სახეზე და რის გამოსწორებაზე მოუწევთ მათ მუშაობა, მათი დამოკიდებულება არჩეული პროფესიისა და იმ საგნისადმი, რომელიც ახლო მომავალში სხვებს უნდა ასწავლონ. ამ მხრივ განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს პასუხები მე-4, მე-5 და მე-18 კითხვებზე.
ეს კითხებია, ჰქონიათ თუ არა ხელოვნების გზით სიარული სპეციალურად რომელიმე დარგის არჩევის სურვილი და რატომ ვერ განახორციელეთ ეს ჩანაფიქრი? მეხუთე კითხვაა, თქვენი აზრით რა არის ლიტერატურა? და მეთვრამეტე კითხვა აჯამებს თითქმის მთელ ამ კითხვას. არის ასეთი: თქვენი აზრით ყოველივე ეს უნდა იცოდეს თუ არა ქართულის მასწავლებელმა? პირველივე სემინარზე ამ ანკეტირების შედეგებს მე და ჩემი სტუდენტები ერთად განვიხილავ და ვაანალიზებთ. აქვე შემიშნავ, რომ რამდენიმე წლის მანძილზე ასეთი ანკეტირებით მოპოვებული მასალა ცხადყოფს, რომ გამონაკლისის გარეშე ყოველთვის დადებითია პასუხები მეთვრამეტე კითხვაზე. ანუ ჩემ სტუდენტებს ქართულის მასწავლებლისთვის აუცილებლად მიაჩნიათ ეროვნული ხელოვნების სხვადასხვა დარგების ზოგადი ცოდნა მაინც. თუმცა სხვა კითხვებზე გაცემული პასუხები სამწუხაროდ იმას ადასტურებს, რომ ასეთი ცოდნა მათ აქამდე არ შეუძენიათ. ახლა სწორედ მოცემული კურსის წინაპირობებზე საუბრის დრო დადგა. რა უნდა უძღოდეს წინ ჩემი და ჩემი სტუდენტების ერთობლივ მუშაობას? ლოგიკურია პირველ ყოვლისა დასახელდეს თავად ქართული ლიტერატურა. იქნება ეს ეგრეთ წოდებული საბავშვო ლიტერატურის, ძველი, ახალი თუ უახლესი ლიტერატურის კურსები. გარდა ამისა, რადგან ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით დაწყებით სწავლების 6-წლიან ციკლში, წამყვანი პრინციპი საგნის, ენისა და ლიტერატურის შინაარსობრივი ერთიანობა, მთლიანად სასკოლო სწავლების 12-წლიან ციკლში კი ქართული ენისა და ლიტერატურის სწავლების ძირითადი 6 მიზანი ასე აფორმულირებული: პირველი, განვითაროს მოზარდ ძირითადი სამეთყველო უნარები, წერა, კითხვა, მოსმენა, საუბარი; მეორე, გამოუმუშაოს ზეპირი და წერითი მეტყველების კულტურა; მესამე, განვითაროს საკუთარი აზრის ლოგიკური თანმიმდევრობით გამოთქმისა და სხვადასხვა დანიშნულების წერილობითი ტექსტის შექმნის უნარი; მეოთხე, ჩამოუყალიბოს დამოუკიდებელი შემოქმედებითი და რეფლექსური აზროვნების უნარი; მეხუთე, შეაყვაროს კითხვა, გამოუმუშაოს ლიტერატურის, როგორც სიტყვის, ხელოვნებისა და კულტურის ფაქტის აღქმისა და გაცნობიერების უნარი; და ბოლოს, მეექვსე, გააცნობიერებინოს ეროვნული და ზოგად საკაცობრიო კულტურა, როგორც ცვლილებებისა და განვითარების მუდმივმოქმედი პროცესი. აი ამ მიზნების გათვალისწინების შემდეგ აუცილებელი ხდება მსმენელებს ჩემსას მოსმენილი ჰქონდეთ ქართული ენის კურსიც და არა მარტო ის, რაზედაც უფრო ქვემოთ ვიმსჯელებთ. თუ ეროვნულ სასწავლო გეგმაში დაფიქსირებულ ზემოთ წარმოდგენილი მიზნების არს კარგად ჩავკვირდებით, დავინახავთ, რომ პირველი 4-ის მიღწევაში სხვა სასწავლო საგნებსაც შეაქვთ საკმაოდ მნიშვნელოვანი წვლილი. ფაქტია, რომ მათემატიკის, ისტორიის, ბიოლოგიისა თუ სხვა ეგრეთ წოდებული ჰუმანიტარული, ტექნიკური თუ საბუნებისმეტყველო საგნების სწავლებაც ემსახურება ძირითადი სამეთყველო უნარების განვითარებას, უვითარებს საკუთარი აზრების ლოგიკური თანმიმდევრობით გამოთქმისა და გარკვეული დანიშნულების წერილობითი ტექსტის შექმნის უნარსაც. მაგალითად, გეოგრაფიასა თუ ბიოლოგიაში კონკრეტულ თემებზე ნაშრომების შესრულებისა და პრეზენტირებისას ხდება ესა. უყალებებს დამოუკიდებელი რეფლექსური და შემოქმედებითი აზროვნების უნარს, მაგრამ ჩამონათვალეს ბოლო ორ პუნქტში მითითებული მიზნები: შეაყვაროს კითხვა და გააცნობიერებინოს ეროვნული და ზოგადად საკაცობრიო კულტურა მუდმივმოქმედ პროცესად, სრულიად ცხადია, რომ აი ამ მიზნების მიღწევა მხოლოდ ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლების პრეროგატივაა, რასაკვირველია ახალი საგნის ხელოვნების პედაგოგებთან ერთად. სწორედ მათ შეუძლიათ დაევალებათ, შეაყვარონ მოზარდებს კითხვა და გამოუმუშაონ უნარი, აღიქვან და გააცნობიერებინონ ლიტერატურა, როგორც სიტყვის ხელოვნება და ამდენად კულტურის შემადგენელი ნაწილი. ქართულის მასწავლებლის მუშაობისა და მცდელობის მწვერვალად კი ის ჩაითვლება, თუ მისი მოსწავლეები ეროვნულ კულტურას ზოგად საკაცობრიოს ნაწილად გააცნობიერებენ, იმ კულტურისა, რომელიც მუდმივი ცვლილებებისა და განვითარების პროცესშია. ეს ეროვნული იდენტობის ჩამოყალიბების ხელშემწყობ არსებით ფაქტორს წარმოადგენს განსაკუთრებით დღევანდელი გლობალიზაციის პირობებში. Z
ზემოთ დასახელებული და თქვენს წინაშე წარმოდგენილი მიზნები რთულად განსახორციელებელი და მისაღწევია, განსაკუთრებით დღევანდელ პირობებში, როცა მსოფლიო მასშტაბით ფიქსირდება ახალგაზრდობის, მოზარდობის ჩამოშორება წიგნისაგან, რასაც ტექნიკური პროგრესის მიღწევების მასობრივ გამოყენებას უკავშირებენ. ამასთან ერთად, მეოცე საუკუნის უკანასკნელი ათწლეულიდან განსაკუთრებით გაიზარდა ასოციალური ქცევის სხვადასხვაგვარი გამოვლინებები, არამარტო პოსტსაბჭოთა სივრცეში. აგრესიულობამ იმატა ყველა დონეზე, ინდივიდუალური ურთიერთობებიდან დაწყებული სახელმწიფოთა შორის ურთიერთობამდე. თვალშია საცემი ჰუმანურობის დეფიციტი. მოსალოდნელი იყო ყოველივე ამისთვის საგანმანათლებლო დაწესებულებებს ადეკვატური ღონისძიებები დაეპირისპირებინათ, რომლებიც შეაჩერებდნენ ამ ნეგატიური პროცესის კიდევ უფრო გაღრმავებას ჩვენს პლანეტაზე. ერთ-ერთ ასეთ საშუალებად ჩაითვალა ხელოვნების როლის გაზრდა და მისი სხვადასხვა დარგების სწავლების შემოღება სხვადასხვა საფეხურის საგანმანათლებლო დაწესებულებებში. ბრიტანული ორგანიზაციის კვალიფიკაციებისა და კურიკულუმების საბჭოს მიერ სხვადასხვა წლებში გამოქვეყნებული მონაცემების გაცნობა გვარწმუნებს, რომ თუნდაც 1998-დან 2007 წლამდე თანდათან საყოველთაო გახდა სხვადასხვა საფეხურის სასწავლო დაწესებულებებში 5-დან 16 წლის ჩათვლით მოზარდებისთვის ხელოვნების საგნების სწავლება ჩვენი პლანეტის ყველა კონტინენტზე. განათლების ჰუმანიზაციის მიზნით თვითარების გამოსწორებისკენ ჩვენშიც გადაიდგა ნაბიჯი. მაგალითად, სკოლაში გაჩნდა ახალი დისციპლინა ხელოვნება, რომელიც სამივე საფეხურზე ისწავლება. დაწყებით და საბაზო სკოლაში, ანუ პირველიდან მეცხრე კლასის ჩათვლით სავალდებულ საგნად, ხოლო ზედა საფეხურზე სავალდებულოდ მეათე კლასში, მე-11-ე მე-12-ეში კი არჩევით საგნად. ამ საგნის პროგრამის გაცნობა დაგარწმუნებთ, რაოდენ აუცილებელია სკოლაში ქართულისა და ხელოვნების მასწავლებელთა მუშაობის კოორდინირება. აქედან გამომდინარე, ქართულის მომავალი მასწავლებლებისთვის განათლების მიღება ამ სფეროშიც უმნიშვნელოვანესად გვესახება. ასე რომ, ჩვენი კურსის შესწავლის წინაპირობად ქართული და მსოფლიო ხელოვნების ზოგადი კურსების მოსმენაც მიზანშეწონილად მიგვაჩნია. ამგვარად თავისთავად გამოიკვეთა საკითხი ლიტერატურის მასწავლებლის კომპეტენციების შესახებ. როგორც სკოლის ნებისმიერი პედაგოგი, ის უნდა ფლობდეს ინფორმაციას პედაგოგიკის, ზოგადი და ასაკობრივი ფსიქოლოგიის, სოციოლოგიის სფეროებიდან, რათა იცოდეს, როგორია სახელმწიფოებრივი დაკვეთა განათლების სისტემისადმი, რა მოთხოვნებს უყენებს ჩვენი საზოგადოება ზოგადად განათლებას და ქალ საგანმანათლებლო დაწესებულებებს, როგორია ამა თუ იმ სოციალური ფენის დამოკიდებულება სკოლისა და პედაგოგებისადმი, როგორი დამოკიდებულება უნდა დაამყაროს სხვადასხვა ასაკის მოზარდებსა და მათ მშობლებთან და სხვა. რაც შეეხება კონკრეტულად ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელს, როგორც უკვე აღნიშნე, მას მოეთხოვება ცოდნა ქართული და მსოფლიო ლიტერატურის სფეროებიდან. საქართველოს ისტორიის, გეოგრაფიის, ეთნოგრაფიისა თუ რელიგიის, მუსიკალური, ხუროთმოძღვრული, თეატრალური თუ კინოხელოვნების საკვანძო საკითხებისა. ყოველივე ამის აუცილებლობაში ჩვენი შემდგომი საუბრებისას დარწმუნდებით. გარდა საგნის ცოდნისა, მასწავლებელს პროფესიულად ღირებული სხვა თვისებებიც უნდა გააჩნდეს, რასაც სწავლობს პედაგოგიური დეონტოლოგია, სათანადო ლიტერატურა შეგიძლიათ გაეცნოთ ლექციის დასასრულს მითითებული წყაროებიდან. სემინარებზე დაფიქსირებული ჩემი სტუდენტების ერთმანეთთან შეჯერებული თვალსაზრისითაც, დღევანდელ სკოლაში უნდა ასწავლდეს საკუთარ პროფესიაში კომპეტენტური, ერუდირებული, ადამიანის ფსიქიკის მცოდნე, კაცთმოყვარე, თავისი პროფესიის მოყვარული, გაწონასწორებული, ობიექტური, ჭევრმეტყველი და გარეგნულად მოწესრიგებული პედაგოგი. სტუდენტებს თავაზობ ხოლმე შეაფასონ საკუთარი შესაძლებლობები, თვითანალიზის გზით გამოკვეთონ საკუთარი ძლიერი და სუსტი მხარეები და ამის შემდეგ დასახონ ნეგატიური ასპექტების გამოსწორების გზები და საშუალებები. ალბათ შეამჩნიეთ, რომ საუბარში გაკვრით უკვე ვახსენე ეროვნული სასწავლო გეგმა და გარკვეული სიახლეების სასკოლო განათლებაში. ახლა უფრო დაწვრილებით უნდა განვიხილოთ განათლების სისტემის გარდაქმნა და მიმდინარე რეფორმები, რომლებიც მეტწილად ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში მომხდარმა უდიდესმა სოციალურ
პოლიტიკურმა მოვლენამ განსაზღვრა. Და რა იმდენად დროში ამის პარალელურად გლობალური მასშტაბის საგანმანათლებლო ცვლილებებმა. ვგულისხმობ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის მოპოვებას, მართლაც ეპოქალური მნიშვნელობის პროცესს, რომელსაც გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან თანსდევს მტკივნეული სოციალური გარდაქმნები, მენტალური ცვლილებები, ახლის კონსტრუირების პათოსი, ძველღირებულებების სისტემის რღვევა. ახალი დემოკრატიული ქვეყნის მშენებლობა თავად გულისხმობდა განათლების სისტემის სრულად ახლებურ ყაიდაზე გადაწყობას. რეფორმა, რომელიც დღესაც მიმდინარეობს, მოიცავს სისტემის ყველა რგოლს, უმაღლესი სასწავლებლების ჩათვლით. დღევანდელი ჩვენი სტუდენტები თავად არიან ამ პროცესის მომსწრენი და მონაწილენი. ამჟამად უმაღლესი სკოლის გარდაქმნისა და უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ სასკოლო რეფორმებში ჩაერთვებიან. ჩვენი მიზანიც სწორედ ის არის, რომ ჩვენი სტუდენტები დამოუკიდებელი აქტივობისათვის მომზადებულები, სათანადო ინფორმაციისა და უნარჩვევებით აღჭურვილები აღმოჩნდნენ და არა პასიური დამკვირვებელნი, თუ მაყურებელნი იმისა, რაც მათ გარშემო სკოლაში მოხდება. როგორც ყოველ ამგვარ მასშტაბურ, უდიდესი მნიშვნელობის მრავალპლანიან პროცესს, განათლების სისტემის რეფორმირებასაც ბუნებრივია თანსდევს გარკვეული ხარვეზები, უზუსტობები, გადაცდომები, რაც დროთა განმავლობაში იხვეწება და სწორდება. მიმდინარე სიახლეების ნათელსაყოფად მოკლედ უნდა შევეხოთ რეფორმამდელ ვითარებას. იმ წერტილს, საიდანაც დაიწყო ათვლა, როცა საქართველო ტოტალიტარული სახელმწიფოს საბჭოთა კავშირის ნაწილს წარმოადგენდა, ჩვენი ქვეყნის სასკოლო განათლების ქვესისტემაც იყო მომცრო ასლი საბჭოთა კავშირის მკაცრად ცენტრალიზებული განათლების დიდი სისტემისა, რომელშიც დამკვიდრებული იყო ავტორიტარული მართველობისა და იდეოლოგიზირებული სწავლება-აღზრდის სტილი. ეს სრულად ბუნებრივია, რამდენადაც პედაგოგიურ პროცესში მნიშვნელოვნად დაისახება ხოლმე საზოგადოებრივი ცხოვრების რაგვარობა და სახელმწიფოს მართველობის ფორმა. ფსევდოფასეულობებზე დამყარებული საბჭოური განათლების სისტემა მიზნად ისახავდა სახელმწიფოებრივი დაკვეთის აღსრულებას, ანუ საბჭოთა ქვეყნის პატრიოტი მოქალაქის აღზრდას. ამ მიზნის განხორციელებას ემსახურებოდა ცენტრალური ორგანო, საბჭოთა კავშირის განათლების სამინისტრო თავისი ფილიალებით, რესპუბლიკური განათლების სამინისტროებით. იქ ცენტრში მუშავდებოდა ყველასათვის საერთო სავალდებულო სასწავლო პროგრამები და გეგმები. ასევე ცენტრის დაკვეთით ამ გეგმების მიხედვით იქმნებოდა უალტერნატივო სახელმძღვანელოები ყველა საგანში: ეროვნული ენების, ლიტერატურის, ისტორიისა და ნაწილობრივ გეოგრაფიის გარდა. რუსული ენიდან გადათარგმნის შემდეგ ცენტრშივე დაგეგმილ გამიზნული მეთოდებით ხდებოდა ამ სახელმძღვანელოებით სწავლება საბჭოთა კავშირში შემავალ 15 ქვეყანაში, მათში მცხოვრები ხალხების ისტორიის, კულტურის, ტრადიციებისა თუ მენტალური თავისებურებების გათვალისწინების გარეშე.